მე მინდა გითხრათ, რომ მე შეხვედრა მქონდა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტთან, ბატონ ბარაკ ობამასთან, ასევე მქონდა შეხვედრა ამერიკის ვიცე-პრეზიდენტთან, ჯო ბაიდენთან. ჩვენ განვიხილეთ ურთიერთთანამშრომლობის საკითხები. მე მივიღე სრული მხარდაჭერა, ჩვენმა მთავრობამ მიიღო სრული მხარდაჭერა ამერიკის პრეზიდენტის სახელით და ვიცე-პრეზიდენტის სახელით. მათ დაგვიდასტურეს, რომ ამერიკის შეერთებული შტატები მხარს უჭერს საქართველოს. მე ასევე მივიღე დადასტურება და მზადყოფნა იმისათვის, რომ გაღრმავდეს ჩვენ შორის, ქვეყნებს შორის სავაჭრო და ეკონომიკური ურთიერთობები. მთლიანობაში ეს იყო ძალიან პოზიტიური, ძალიან ნაყოფიერი შეხვედრა და მე მინდა კიდევ ერთხელ ხაზი გავუსვა იმას, რომ ამერიკის შეერთებული შტატები ჩვენთვის, საქართველოს არის ყველაზე მნიშვნელოვანი პარტნიორი, სტრატეგიული პარტნიორი ქვეყანა და ჩვენ მაქსიმალურად ხელს შევუწყობთ ამ ურთიერთობების გაღრმავებას და გამტკიცებას და ახალ ეტაპზე, რეალურად ახალ ეტაპზე გადავდივართ ამერიკასთან ურთიერთობების სფეროში.